მოგესალმებით, წარმოგიდგენთ ესპანურ ქართული საერთაშორისო თარგმანის მეოთხე ლექციას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რამდენიმე მთარგმნელობის სტრატეგიაზე. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ვინეისა და დარველნეტის მიერ შემოთავაზებული ორი მთარგმნელობითი სტრატეგია, რომელიც მათ 95 წელს შეიმუშავეს. ისინი მიუთითებდნენ ორი სახის შესაძლებლობაზე. ეს გახლავთ პირდაპირი და არაპირდაპირი თარგმანი, რაც შეესაბამება ტერმინებს, რომელიც ჩვენ უწინ უკვე განვიხილეთ და ეს ტერმინები გახლავთ სალიტერატურო და თავისუფალი თარგმანი. ვინეი და დარველნეტი სალიტერატუროს განიხილავენ როგორც პირდაპირი თარგმანის სინონიმს. ორი სტრატეგია მოიცავს 7 პროცედურას მათ მიხედვით, რომელთაგან ამ 7-დან 3-ს მოიცავს პირდაპირი თარგმანი. მოკლედ განვიხილოთ ესე. პირველი გახლავთ სესხება, როდესაც ორიგინალი ენის სიტყვა პირდაპირ გადაიტანება თარგმანში. ამ ჯგუფში შედის სხვადასხვა ენის სიტყვები, მაგალითად რუსული რუბლი, დაჩა, გლასნოსტი, პერესტროიკა და სხვა. ზოგიერთ სესხება ხდება ლოკალური ექსპრესის აღსანიშნავათაც. მაგალითად, შეიძლება შეხვდებით ხოლმე სენიორი, იგივე ქართულ ტექსტებში შეხვდებით, ან სენიორი, ან სენიორა და ასე შემდეგ. ასევე არის ხოლმე ცნობილი შემთხვევა სამხრეთ-აღმოსავლეთ საფრანგეთში, ზოგიერთი ისეთი სიტყვები, ნასესხები სიტყვები, რომლებიც ხვდებიან ტურისტულ ბროშურებში და სხვა. მეორე გახლავთ კალკი. ეს არის სესხების სპეციფიკური სახე, სადაც ორიგინალი ენის გამოხატვის უნარი ან სტრუქტურა გადაიტანება სალიტერატურო თარგმანში. ავტორები მიიჩნევენ, რომ სესხება, როგორც სესხება, ისე კალკები განიცდიან სრულ ინტეგრაციას თარგმანში, ზოგჯერ ხდება მათი გარკვეული სემანტიკური ცვლილებაც და ეს სემანტიკური ცვლილება შეიძლება გახდეს შეცდომის მიზეზიც კი, ამიტომ მეტად საფრთხილოა კალკის გამოყენება. მესამე სალიტერატურო თარგმანი, ეს არის სიტყვასიტყვით თარგმანი, რომელიც ავტორთა აზრით ყველაზე გავრცელებულია ერთი ოჯახისა და კულტურის ენებს შორის. და ისინი გვთავაზობა შემთხვევებს, თუ როდის არ უნდა მიმართოს სალიტერატურო თარგმანს ავტორმა, მთარგმნელმა. პირველი, როდესაც მიიღება განსხვავებული მნიშვნელობა, შეიცვლება სემანტიკა. მეორე, როცა მნიშვნელობა არ ეინჭება გარკვეული ყურადღება. მესამე, როცა შეუძლებელია სტრუქტურული მიზეზების გამო მისი განხორციელება. და მეოთხე, როცა არ გააჩნია შესატყვისი გამოხატვა სამიზნეენის მეტალინგვისტურ გამოცდილებაში. ბოლო მეხუთე შესაძლებლობის შემთხვევა არის, როცა შეესაბამება რაიმე ენის სხვადასხვა დონეზე. აი, იმ შემთხვევაში, სადაც არ ხერხდება სალიტერატურო თარგმანის შესრულება, ავტორები გვთავაზობენ არაპირდაპირი თარგმანის გამოყენებას. და ეს იყო დარჩენილი 4 პოზიცია იმ 7-დან. ანუ პირველი ამ მეოთხედან არის ტრანსპოზიცია, როცა მეტყოლების ერთი ნაწილის მეორედ ჩანაცვლება ხდება, ისე რომ მნიშვნელობა არ იცვლება. ტრანსპოზიცია შეიძლება იყოს სალადებულო ან არჩევითი და ეს ორი ავტორი მიიჩნევს, რომ ტრანსპოზიცია არის ყველაზე ჩვეული სტრუქტურული ცვლილება, რომელსაც მიმართავენ ხოლმე თარგმანები. მეორე გახლავთ მოდულაცია, რომლის შედეგად იცვლება ორიგინალი ენის სემანტიკა და შეხედულება, რომელიც ასევე შეიძლება იყოს არჩევითი ან სავალდებულო ბუნების. და ავტორები მიიჩნევენ, რომ სწორედ მოდულაცია კარგი მთარგმნელის მაჩვენებელი, ხოლო ტრანსპოზიცია კი მიუთითებს მხოლოდ და მხოლოდ სამიზნე ენის კარგ ცოდნაზეო. მესამე გახლავთ ექვივალენტობა, როცა ტერმინი, რომელთაც ავტორები საზღვრავენ ისეთ ვითარებას, როცა ენები აღწერენ მსგავს სიტუაციებს განსხვავებული სტილისტური ან სტრუქტურული მნიშვნელობების გამოყენებით. ექვივალენტობა სასარგებლო იდიომების და ანდაზების და სხვა მსგავსი ფორმების თარგმნის დროს. და ბოლო გახლავთ ადაპტაცია, რომლის დროსაც იცვლება კულტურული მნიშვნელობა, როცა ორიგინალი კულტურის ვითარება არ არსებობს სამიზნე კულტურაში. აი, ეს აღნიშნული 7 მთარგმნელობითი კატეგორია მოქმედებს 3 დონეზე. ეს დონეები გახლავთ ლექსიკური, სინტაქსური, სტრუქტურების დონეები და გზავნილის დონე. ამ შემთხვევაში გზავნილში ავტორები გულისხმობენ გამოთქმასა და მის მეტალინგვისტურ სიტუაციას ან კონტექსტს. ასევე სიტყვის დონის გამოსახატად ავტორებს ორი ტერმინი შემოაქვს, ეს გახლავთ სიტყვის თანმიმდევრობა და თემატური სტრუქტურა. ერთი და დამაკავშირებლები. დამაკავშირებლები, ეს არის
ეგრეთ წოდებული კოჰეზიური ბმულები, დისკურსის მარკერები, დეიქსისები და პუნქტუაცია, ანუ ის რაც აკავშირებს. ორი პარამეტრი ასევე გამოყვესმართ, ეს არის ეგრეთ წოდებული ბჭყალებში ხმარობს დამორჩილებითი მიმართულება, როდესაც ადგილი აქვს თავგუნების მიერ სავალდებულ ტრანსპოზიციებსა და მოდულაციებს. ჩვენ აღნიშნეთ, რომ როგორც ტრანსპოზიცია, ისე მოდულაცია შეიძლება იყოს არჩევითი ან სავალდებულო, აი ესი შემთხვევა, როდესაც ორივე არის სავალდებულო და განპირობებულია ორ ენათა შორის, ენათა სისტემათა განსხვავებებს შორის, გათვლით ან ესპანურიდან ქართულ ენაზე ან ქართულიდან ესპანურ ენაზე. და არის არჩევითი მიმართულება, ანუ ეს არის არასავალდებულო, ანუ არჩევითი ცვლილებები, რაც განპირობებულია თარგმნელის საკუთარი სტილით და თარგმნელობითი ტექნიკებით, ამა თუ იმ ტექნიკების უპირატესობის მიგიჭებით. ავტორთა აზრით, თარგმნა უნდა განახორციელოს თარგმნის პროცესში ხუთი საფეხური. პირველი, განსაზღვროს თარგმნის ერთეულები. მეორე, შეისწავლოს ორიგინალური ტექსტი, გამოიკვლიოს ერთეულთა დესკრიფციული, ემოციური და ინტელექტუალური მახასიათებლები. მესამე, მოახდინოს გზავნილის მეტალინგვისტური კონტექსტის რეკონსტრუქცია. და მეოთხე, გამოიკვლიოს სტილისტური ეფექტები, რომელიც ამ ტექსტს ახლავს და ბოლოს შექმნოს და შემოწმოს თარგმანი. ანუ ეს საბოლოო რევიზიას მას დიდი მნიშვნელობა ენიჭება და მეხუთე რევიზიის კომპონენტი გულისხმობს პირველი ოთხი კომპონენტის შემოწმებას. კატფორდი არის ეს მეცნიერი, რომელმაც იხმარა მეტად საინტერესო ტერმინი, თოთმიაგზო წოდება ამ ტერმინს, ეს არის თარგმნობითი ძრა, ჩვენ ქართულად ესე თარგმნის, ეს არის translation shift. ავტორი ერთობა ფიტიანის და ჰალიდაინის linguistic models, რომელიც განიხილავს ენას როგორც კომუნიკაციურ სისტემას, რომლის კონტექსტში სხვადასხვა დონესა, ფონოლოგია, გრაფოლოგია, გრამატიკა, ლექსიკა და კატეგორიასთან ხდება დაკავშირება, ანუ წინა დადება, ჯგუფი, სიტყვა, მორფემა და სხვა. კატფორდი ერთმანეთს განასხვავებს ფორმალური შესაბამისობას და ტექსტურ ექვივალენტობას. და ამასთან ერთ-ერთი ეგივე არ არის, ანუ კატფორდის მიხედვით ფორმალური შესაბამისობა არის ნებისმიერი თარგმნილი ენის კატეგორია, იქნება ეს ერთეული სტრუქტურა ელემენტი და სხვა, რომელიც შეიძლება იკავებდეს შეზრების დაგვარად იგივე ადგილს თარგმნილი ენის ეკონომიკაში, რომელიც ორიგინალ ენის კატეგორიას ეკავა ორიგინალ ტექსში. და მეორე არის ტექსტური ექვივალენტობა, რომელსაც მიჯნავს ფორმალურისგან, და ტექსტური არის თარგმნილი ენის ნებისმიერი ტექსტი ან მისი ნაწილი, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში განიხილება როგორც ორიგინალი ენის ტექსტის ან მისი ნაწილის ექვივალენტი. ეგრეთ ამ ორ ტერმინს მიაქცეთ ყურადღება, ეს მეტად მნიშვნელოვანი ტერმინებია. ამგვარად გამოის, რომ ტექსტური ექვივალენტობა დაკავშირებულია ორიგინალ და თარგმნილი ტექსტის წყვილთან, მაშინ როცა ფორმულის შესაბამისობა არ უფრო ზოგადი, არის სისტემაზე დაფუძნებული ცნება ენათა წყობებს შორის. როდესაც ეს ორი ცნება ერთმანეთს შორდება, ვითარდება ეგრეთ წოდებული თარგმნობითი ძრა. კატფორდის სიტყვებით, თარგმნობითი ძრა არის დაშორება ფორმალური შესაბამისობისგან მაშინ, როცა ხდება ორიგინალი ენის სამიზნე ენაზე გადასვლა. და ძრას, თავად ძრას, მას შემდეგ რაც საზღვრავს, გამოყოფს ორი სახის ძრას კატფორდი, ეს გახლავთ პირველი დონის და მეორე კატეგორიის. ეგრეთ წოდებული დონის ძრა გამოიხატება გრამატიკულად ერთ ენაში და ლექსიკურად მეორეში. შეიძლება იყოს მაგალითად გამოთქმა რუსულ ენაზე, რომელიც ინგლისური ლექსიკური ზონით გამოიხატება, მაგალითად играть, to play, сыграть, to finish playing. აი ესეთი განსხვავება. ან ისეთ შემთხვევაში, როდესაც ფრანგული პირობითი კილო შეესაბამება ლექსიკურ ერთეულს ინგლისურ ენაში. ხოლო კატეგორიის ზურას კიდე გამოყოფს 4 ქვეკატეგორია, დამოუკიდებელი 4 სახის. ეს არის სტრუქტურული ზურა კატეგორიის, ყველაზე ხშირი კატფორდის აზრით და ძირითადად შეეხება გრამატიკულ სტრუქტურებს. ეს არის კლასის, ან მეტყოლების ერთი ნაწილიდან მეორამდე. ეს არის ერთეულის, როდესაც მიმღებენაში თარგმნის ექვივალენტი არის განსხვავებულ კატეგორიაში ორიგინალის ენაში. და ინტრასისტემური ზურა, ისინი მაშინ ვითარდება, როდესაც ორიგინალი და მიმღები ენები დაახლოებით ერთნაირ სისტემას მოიცავს, მაგრამ სადაც თარგმანი მოიცავს არაშესაბამისი ტერმინების არჩევას თარგმნილი ენის სისტემაში.